გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ მარიამი და თქვენ მოხვდით ჩემს არხზე mariam. მოკლედ დღეს ვიღებ ასეთ რაღაცას, მოკლედ ალბათ თქვენ ხედავთ ჩემს პლანშეტს, რითაც მე ვიღებ ვიდეოებს, ასევე Facebook-ზე ფოტოებს, Instagram-ზე და დავიწყოთ. მოდი აქეთ ახლა ჩავავშლი ზევით. ახლა რაღაც ეს აქ. ოკეი. მოკლედ Wi-Fi და ეს რაღაცები აქ. აქედან შეიძლება ვარეგულირო თუ როგორც არის. აი ესე ახლა ბოტერები მიკრას. ავტომატურად რეალდება. ესე ჩავარებოდი უბრალოდ არ შვება. ავტომატურად ამიტომ რეალდება. ესე შეიძლება საქმე, ამიტომაც მოდი გავალეთ. ეს არ გქონდა. გავიდეთ. პირველი არის Galaxy Apps. ეს Galaxy Apps უბრალოდ ასე ვგეტყვით, რომ ეს პლანშეტი არ ყოფილა ჩემი, ამიტომაც ეს რაღაცები რაც პრობლემია არ ჭირდება, არ ვიყარებ უბრალოდ წაშლა, არ მინდა თუნდაც მეზარება. უბრალოდ იყოს რა მიჭირს. აქ წერს თქვენ გვარი ეს აბიდისა, არა, უბრალოდ არ ვიცი. თან ეს რუსულად დაყენებული. ეს აქ შეიძლება ფოტოების დაყენება და ეგეთი რაღაცები. და მოდი შეგვიძლია აქ ფოტო დავაყენო. ზუსტად აღარ მახსოვს ფოტოს დაყენება როგორ იყო რა. მაგრამ არა უშავს, აი სხვა ფოტო დაყენდა. კიდევ მოვიდა YouTube-დან Friday. ოკეი. შემდეგი არის კალენდარი, შემდეგი არის Google, შემდეგი არის Aptoid. პროგრამა Aptoid მე რადგან გერჩევთ. რადგან თუ Play Market-ზე უბრალოდ გატელი გაქვთ, ვეღარ გატელი რა უბრალოდ ტელეფონები აღარ აქვს და ვეღარ იწერთ Aptoid-ი ვართ, რადგან Aptoid-ი უდრობით რომ არის გატელილი მაშინ ჩვება მშვენივრად. ხა ძალიან გადატელზე და გაჭუჭყნულზე რა თქმა უნდა აღარ შვება. შემდეგი არის ვთქვათ ფანარი. შემდეგი კალკულატორი. ეს კალკულატორი აქვს. ეს ბლა. ხო, ესენი ასევე რჩება, აი ესენი. თუ რაღაცა შეიძლება უბრალოდ ნახურამდე გამოვიდა წინაზე და აი მეტყვი შევშენირად. წაიშალა ახლა. შემდეგი არის როგორც Play Market-ი და მედიად არჩევთ Play Market-ი. შემდეგია YouTube, Gmail, Elposta და ეგ რაღაცები და მე მხოლოდ აქედან მოკლედ გეტყვით რომ აი აქედან მხოლოდ Aptoid, Play Market, კალენდარს, კალკულატორს, YouTube-ს. ეს მე არ გამოვიწერი აქ ჩემი ძმაც შეშებოდა. ჩემი ძმა იწერს აქ ვიღაცების არხებს, როგორიცაა ჩელოქიმაილურა. ეს თვითონ ყოველს ვიდეოზე ვალაიქებ. ეს ვიცი. ერთად ვალაიქოთ. კაი, არ მიტესებს რაღაცებს არ მიყვარს. რაღაცა მოვიდა, აქ შედივართ. კაი, გამოვიდეთ. ახლა შედივართ ჩვენ Instagram-ში. ჩემი Instagram-ი. ინტერესტივი გამაწერელი მაქვს. მისი არხი და 20 წუთი შემოგერბინეთ. ვიდობი. აი, ახლა ვეჭავდეთ. ეს ჩემი ცეკვის კოლსელია. Ask me a question. ეს ჩემი ბავშვების მეგობარი. სად არის გულები?
ბოდიში თიტერეთ რაღაცა არის ეს არის TeamTube shop თუ ზოგი ისეთი ვიყურებს რომელიც უბრალოდ YouTuber-ი არ არის თავიდან ადრე მეც ისე ვიყავი მაგრამ მე შევქმნი და TeamTube YouTuber-მა ასე ვთქვათ გამოიწერეთ სიახლეები Oh Fai საუკეთის ფაშია. უკაცრავად ჩემთან 1.40 რადგან რა ვიცი ბეჭეთა ისეთი იაფი არის. ობერტო ჩემო, პირადად მე ვიცრები მათ ამიდან. კაი, ხა სულ ყველა რო დავაგულო, მე ყოველ დღეს ვაგულებდი ხა. ყოველ დღე 10 ვაგულებ, 20 ვაგულებ და ესე რომ დავაგულო, რა ვიცი რა მოხდება. შემდეგი არის Skype-ი, რომელსაც არ ხვარავ, ტელეფონი, კონტაქტები. შემდეგია სეტინგები თუ ნაზროიგეთ, როგორც ქვია, მოკლედ. გალერეას არ გაჩვენეთ რა შეგადა. შეიძლება უბრალოდ ისეთი ფოტოები ვიდეო, სადაც უბრალოდ ასე თქვა არ ასაჩვენებელი. მეტად. თუმცა Instagram-ზე არ ვდებ, ან Facebook-ზე კამერა ჩავრთე წინაზე ეს რაღაცნაირად ვიყავით და просто მე დარჩა და კამერა გაქრა რა. და ანუ არ შეიძლება Facebook-ზე არ შეიძლება. ანუ მე პირადად თვლი რომ არ შეიძლება. რა ვიცი რა ხდება. ამიტომაც არ გავისკავ Messenger-შიც არ შევდივარ რაღაც ჰანგაუტ. აქეთ იმაზე გადმოვდივარ და აქეთ ხედავთ თუ ეს ფოტოშით კამერა ვშლის. ადრო ვიდი რომელსაც არ ხვარავ ძალიან ხშირად, რადგან უბრალოდ არაა კარგი ის და დიეთ არ გიჩვენე. თუ ფოტოების და ებები ჩასმა. ანუ უჭირს რა. Screen recorder რითიც მე ვიღებ აი ამას. შეგიძლიათ ეს ცალკე ძალიან მაგარია დაპაუზება შეიძლება. აი აქ შეიძლება დაპაუზება გავართო ფოტოს გადაღება, ანუ შეგიძლიათ რაღაც დახატო, ნუ ხარ გამოვიყენებ და ასევე ხვაც გამოვთო რა. Screen recorder-ს მეორე არ მიწდია დღეს გადმოვიწერე ორივე. ანუ ეს ადრეს გვედაღო სხვა ტელეფონში რა. შედეგია rainbow camera, ეს მეხმარება მოკლედ თუ ჩემს Instagram-ზე შეხვალ ასე წერი ვარ. ინგლისურად mariam tskhvediani, ესე წერი ვარ და ჩემი ფოტო არის ბოლო ფოტო დავდე, ბოლო რა ანუ. ახლა ფოტო დავდე ერთ გუშინ წინ გვარი ეს გულები ახატი აქ და ეს რაღაცებს სიტყვებზე ეს რაღაცებს ამატებს და მოკლედ თუ რაღაცა იცოდეთ რომ ამის ნაუკვეთარი ანუ პროგრამის Cut wallpapers ეს არის ალბათ გხედავთ ახლა ეკრანზე ყვითელ ყველს რომელიც მახალისებს მე ესეთი ისინი და ყოველ დილას როცა ვდგები პლანშეტიანი მიდევს დასაწინადდებს ნუ მამაჩები თავცელოს რო ვდგება 3 საათზე შავზე მიდის და ეს თავს ხანდახან თუ დასტანია ჩემი პლანშეტი ახლა 40%-ზე ძალიანად ვაჭდება რადგან 2%-ზე ალბათ სადღაც 1 წუთში ჩამოდის მეტი ჩემ პლანშეტში 2%-ზე აი 2 წუთში ახლა 3 წუთში ჩამოდის მეტი კი არის. და მოკლედ მახალისებს უბრალოდ ეს არის საჭმელის არის kawaii wallpaper, kite რაღაც wallpaper, ეს არის ეგ წოდებული ნივთების რა. და ხვალე ნივთის, რომელიმე ნივთი დავაყენო. მე დაყენებული მაქვს ეგ წოდებული რა არის. პირველი ატა ვიწყებ ეს ნახატებია ძალიან მახალისებს აი ძალიან მომწონს საჭმელებიც არის და ძალიან მომწონს და თქვენ შეგიძლიათ გადმოიწეროთ ყოველდღიურად რომ მახალისებს და რაღაცა და ძალიან მაგარია ეხლა ვიღებთ 19 ჩამოვიდა არცი გავიდა 1 წუთით 1 წუთი გასულა აქეთ ზოგი მაგ დაყენებული ზოგია ასეთია შემდეგი არის VP out არის ეგრეთ წოდებული ქართულად უწოდებენ მას შარეკელებს ბავშვობიდან მიყვარს ყოველთვის უყურებდი და უბრალოდ ახლა აღარ გადის ნუ შეიძლება გადის უბრალოდ სხვა იმაზე არხზე რუსთავიარზე იმედზე მარაოზე და ეს არხებზე და არ ვიცი ანუ რა არ მენახია არ არის ნუ მე გადახვევის ისე მაგთან შასი არ არის ნუ ცოტა ხანი არ გადის ალბათ რამდენიმე წელი შეაფერხეს საწუხაროდ და ძალიან დავწდებული უბრალოდ ბლუფერებს ეგეთ რაღაცებს დებენ.
ძველი მეებიდან. Granny ვინ არის ის? Five Nights at Freddy's მე გამოწერილი არა მაქვს. აქედან მხოლოდ ორი არა გამოწერილი, აი Five Nights at Freddy's, Super Slime, Simulator გამოწერილი მაქვს მე, Piano Drum. აი ეს ორი ზედა ფაილიდან. ქვედა ფაილზე ჩავიდე გამოიწერე გამოსახულება და WordPoker მე არა გამოწერილი და Bird Game, ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული სიმართლით მოქმედება ეს მე მოქმედებწერილი. და ქვედა ნაწილები უკვე მოჩვენე რაღაცები ეს მაგრებდისირები და მოტყუები შეძვესას იმასოს მე არ მაქვს გადმოწერილი. მოკლედ აი ესეთი ეს არის გატენილი აქაურობიდან ამიტომაც ბიჭირს რაღაცების გადმოწერაც აი როგორც გითხარით ეს რაღაცებია YouTube და რა შევიდეთ ბაიცეთ ხანი გალწინას თამაშში ჩავედი საწყად გამიჭე და მე უკვე ფოტოს აღარ მიჩვენებდა აი ამას sorry არც YouTube-ს არ ჩავთავ არ ვიცი რა მოხდება და მოდი შევჩერდით ბოდიში ეს კამერას დავათარებ ასე გვერდით არ ვიცი გადასულოთ ვარ ხო კაც გადავედი ეს ნახდები რაღაცა სულ ესე გავალი მოკლედ ეს სულ რაც გავაკეთე და ეხლა თქვენ წინ მე შევცვლი ნახაც ეხლა არის აი cartful paper-ის ჯერი მის ფოტო დავაყენო ესენი просто მომხიარულებს რა რაღაცა უნიკორნს დაყენებული მაქვს თორე კიდევ ერთხელ დავაყენებდი არ ვიცი რა დავაყენო ეს ადამიანებია ბოდიში აბა ჩავაგდებ ჩემს ფავორიტებში ყველას თუ მოვწოს ყველა ჩავიგდე ჯერ იმიტომ რომ ყველა მოვწოს თუ ვაყენებ არა მოვწოს ფავორიტი აი ესეთი არის წარმოგარია მოკლედ ახლა კიდევ ერთხელ დაგათვალიერებთ იმიტომ რომ შეიძლება რაიმე გინდა თქვენ რომ აი თქვათ აი ესეთი საყვარლობა არის თუ ეს არჩეს მაგრამ არა უშავს ბოდიში რაღაც ხარვეზები აქვს ბანი ჩემს კამერას არა უშავს აი ეს ლეთე და საყვარლობა მოკლედ აი დაათვალიერეთ აი ეს Android screen recorder rainbow camera ეს დაათვალიერეთ შეგიძლიათ დაათვალიეროთ და ნახოთ რა ვიცი cartful paper kawaii wallpaper VP out granny troll chat bla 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 აი ესე არის შეიძლება აქედან რომელიბეს გიდათ და აი მოკლედ ეს დაათვალიერეთ და ნახეთ შეიძლება რამის გადმოწერა თქვენ გინდათ bla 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 დღეს დავშალე მობილურის დობრების ბაზა ქოდა გადმოწერილი ძალიან მაგარი რაღაცა არის просто იგივე ვისი ნომერია და შეიძლება ვაფშე დაურეკო და პირდაპირ თქვათ ალო ნანა ეგეთ რაღაცები ალო ჯიკო ალო თაკო ალო სალი ანუ სახელები დაელაპარაკოთ და ვაფშე მოატყუოთ რა და ანუ შეგიძლიათ თუ დაახლოებით იცით მათი ნათესაობის დობრებიც რომ უბრალოდ უთხრათ რომ აი თქვათ მოვიდეთ რაღაცები რა მოკლედ ძალიან მაგარი რაღაცა просто წავშალე ვიცოდი რომ მე მაინც გადმოვიწერდი ინგლისურ სახელი ხომ მაინც არა მოკლედ თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ და კომენტარით ამ ვიდეოში თუ გიდათ რომ კიდევ რამდენჯერმე გადავიღო როდესაც ახალ პროგრამებს ეგეთ რაღაცებს გადავუწევ და გამოიწერეთ ჩემი არხი დიდი მადლობა შემდეგი ალბათ slideshow იქნება კაი აბა ბაი წავედი